მოკლედ ჩემო ტკბილო მაყურებლებო, ვიმყოფებით ბულგარეთში, ქალაქ სოფიაში და ძალიან მოგვინდა ქართული სამზარეულო, რა ვქნათ, საქართველოზე და ქართულ კერძებზე შეყვარებულები ვართ. ამიტომაც მოვძებნეთ და ვეწვიეთ რესტორან ფილოსმას. პირველ რიგში მინდა ხაზი გაუსვა, რომ ეს რესტორანი მხოლოდ და მხოლოდ 1 წლისა, უпроსტოდ წლის გახდება აპრილში. ჩვენ ვიმყოფებით თებერვალში, ასე რომ შეიძლება ვთქვათ, რომ ახალ ქართულ დაწესებულებაში ვართ. თავარი მიზეზი იყო ის, რომ ამ რესტორანის, ასე ვთქვათ, ფუძემდებელი საქმიანობდა უკრაინაში, თუმცა უკრაინაში მიმდინარე მოვლენების გამო აქ გადაწყვიტეს განვითარება და თავიანთი ბიზნესის გავრცობა. ძალიან თბილად მივიღეს, ძალიან დიდი სიყვარულით, ძალიან ბევრი ვისაუბრეთ, გავიგეთ ის, რომ აქაურ სამზარეულოში შეფმზარეული არის ქართველი. ასევე მოგვართვეს ქართული ღვინო ჩვენ და გასაკვირად და ჩვენ და გასახარად. დიდი სიამოვნებით მივირთვეთ ამ წითელ ღვინოს და დავაგემოვნებთ ამ უგემრიელეს კერძებს. თვითონ ადგილობრივებს ქართული სამზარეულო ძალიან მოსწონთ თავისთავად, სულ უნდა იყოს რო არ მოგეწონოს ქართული სამზარეულო, მაგრამ ჩვენ ეხა შევაფასებთ და ცოტათი კრიტიკულად მივუდგებით, რადგან უნიშნულოვანესი როლი არის ქართული სამზარეულოს წარმოჩენა საერთაშორისო ასპარესზე. მოგვართვეს წვნიანებიც, სიმართლე გითხრათ, იმდენი კერძია, რომ არ ვიცი რით დავიწყო. მოდი, მამაჩემს ყველაზე მეტად ეხა გვერდში რომ მყავდეს ჩემი მამიკო, მოკითხვა მამა, ბოდიში რო არ გითხარი, როგორც გვერდში მივდიოდი, ეს შემოვნებოდა ალბათ ჩიხირთმა. არომატი აქვს საოცარი. და გავსინჯოთ აბა და შევაფასოთ. აუ, რამდენს კარგავ ჩემო გიო, ქათამს უარ მივით მე. წვნიანი არის საოცარი. თავიდან ბოლომდე არის ქართული გემო. თავიდან ბოლომდე. გარეთ შეამჩნევდით, არც თუ ისე მზიანი ამიდია და ესეთ, ასე თქვათ, თოვლიან ამიჩი ჩიხირთმა არის ალბათ შვება და საუცხო, ასე თქვათ, კერძი. ესეც ჩვენი ხარჩო. არომატი კაი აქვს. ერთადერთი ჩვენ ამას ვეძახით სუფხარჩოს. A few minutes later. საუცხო სუფხარჩო არის. დავდებ. ჩაშუშული. ეს შეხედე რა ლამაზია, ქართული. რა მოგიყვანა შედალოცვირო შენ აქ, ჩემო ტკბილო, ჩემო სამშობლო. მოვიდა ხინკალი, აი ყველაზე რთული ტესტის გავლა მოვიწევს ხინკალს. ჩაშუშულის არომატი არის საოცარი. მოდი ერთი წამი გასინჯო. Hot and spicy meat. Yeah, boy. ნახეთ რა სილამაზია რა. აჭარული, ხაჭაპური. ხაზი მინდა გავუსვა, რომ იმერული ყველი ჩამოაქვთ უცხოეთიდან. აქ ვერ იპოვეს შესაბამისი ყველი, ამიტომაც არ დაიზარეს და იშოვეს იმერული ყველი. არომატი კაი აქვს. ეხლა მოვურიოთ. აუ რა ასწორებს უცხოეთში ქართული კერძები. შევაფასებ ცალკე ცომს. ცომი მომეწონა ძალიან. უბრალოდ რატომღაც აი ჩვენთან ბათუმში რო აკეთებენ ხაჭაპურს ხო რაღაცა განსხვავებული აქვს ცომის სტრუქტურა. ნებისმიერი უცხოელი ვინც ამას გასინჯავს
უდაოდ მოეწონება. უბრალოდ აი ცოტა კნატუნა კანივით აქვს ჩვენს ქართულ ხაჭაპურს, რომელიც გეხმარება იმაში, რომ უფრო გემერიელად ამოაწოს იქ თავში. საბოლოო ჯამში მაინც ძალიან დადებითად შევაფასებ ამ ხაჭაპურს. ჩემო ზურიკო ერთი გადადექ. ზოგადად სტატერიები ჩვენ შემთხვევაში არის მხალეული და მე მაინც ხინკალი რო არ გაცივდეს, გავჩინჯავ ხინკალს. ეს არის ხბოს ხინკალი. გავჩინჯავთ, პირველ რიგში უნდა თქვა, რომ ხორცით არის სავსე. დედას ფიცავარ ქართული გემო აქვს. ძალიან კაია. აუ როგორ მინდოდა რომ მეთქვი ქართული ლიმონადი აქვს თუ არა და ეხლა ეს მიქსი არის ხო აშკარად მთლიანი საქართველოა. ეხლა უკვე შერეული ხორცის ეს არის საქონელი და ღორი, როგორიც უნდა იყოს იდეაში. პირველი ჩაკვიჩა, წვენი ხრუბ. იმედია ისმოდა ჩემი ხმა. ხედავთ, სავსეა ხორცით და ბულიონით, აი, ბული. ქართული ლიმონადი მეგობრებო, საუცხოო რესტორანია. საუცხოო და ძალიან მიხარია, რომ ქართულ კულტურას და ქართულ სამზარეულოს აი ესე ამაყად და ესეთ მაგარ დონეზე წარმოაჩენენ ბულგარეთში. მოდი, გადავარ, ვარ გაცივდეს, საათები არ გაცივდება, არა უშავს. ხაჭაპური, მეგრული. მე მგონი მოცარელა ხო არა აქვს სულგუნის მაგივრად, უნდა შევეკითხო. თუმცა უნდა აღვნიშნო, რომ გემრიელია. ანუ მართლა გემრიელია, უბრალოდ ცოტათი ქართული გემო აკლია ხაჭაპურს. ეხლა კიდე კახეთის სიამაყე. შეხედეთ, წვადი. ნეკნი არის. ზოგადად კახური მწვადი იწმევა ხელით. სადაც არ უნდა იყო, არ მოგერიდოს. ქართული მწვადი არის ქართული მწვადი. ნაჭერი იდეალურია, რო არ მოგატყუოთ. იდეალური ნაჭერი არის მწვადისათვის, უბრალოდ ცოტათი აკლია ბოლის არომატი. მე ეჭვება, რომ კახური ვაზია ქიშოვანო არა. მაინც თუ კაი მწვადია, უბრალოდ აკლია შებოლვის მექანიზმი. ბევრ ქვეყანაში მაქვს გასინჯული მწვადი, ქართულ რესტორნებშიც, არა ქართულ რესტორნებში, მაგრამ ეს უდაოდ ერთ-ერთი საუკეთესოა. ანუ არ გეგონოთ, რომ სულ არის უბრალოდ ძალიან კრიტიკულად ვუდგები. კაი მწვადი რო არ იყოს ესე ბოლომდე გაიხაროს ამ მწვადის შემწვრება. აუ კიდე დესერტი მოგვიტანეს. კაუჩო ჩვენ აქედან მე მგონი ვერ გავართ ცოცხლები. სპასიბოი. ეს შეხედეთ რა სილამაზეა. ეს ცალკე ამაზე ცალკე რილსი უნდა გადავიყოთ. ეთის მომაწოდე. ეხლა რას ვიზავ ვიცი? ამ ქაბაბს მე ესე ჰოპ ჩამოვიღებ. რას? ეს არის ქაბაბი. ამოვახოთ.
იმდენი რაღაცა მიწყვა ტიპსი აშკარად. შევამოწმოთ წვიანობაზე. საკმაოდ წვიანია. ვერ ვიტყვი რომ მშრალია. соусები. აქ დამზადებული соусები. აჯიკა. ეხლა ეს აჯიკა არ არის, ეს არის სამეგრელოში ასე ზახიან დამავიწყდა. აჯიკა არის ოღონდ ტომატნარევისა, თუმცა მსუბუქი აჯიკა რა. მე მგონი ეს დააკვდება. ხო ამური დააკვდება თქო. ნამდვილად. საუცხოა. მოდი თქვენი შნებართვით მე თებში თუ არ შევიცვალე და თუ არ ვთხოვეთ. ვინო კახურო ვარ შენი მსმელი გითეთრიღა გინდა წითელი ერთ-ერთი უნიკალური соуსი გვაქვს რომელიც ჯანმრთელობისთვის არის საოცრად კარგი თან საკმაოდ გემრიელია ძალიან კაია ძალიან კაია ჩემი აზრით ეს რესტორანი იმსახურებს უფრო მეტ შეფასებას. თავიდან გაგვიკვირდა Google Maps-ზე გვეგონა რომ 4.7 მაინც ეხნებოდა, იმიტომ რომ მოვედით, ვნახეთ, შევხედეთ დეტალებში სიტყვაზე როგორ აქცევენ ყურადღებას, მაგრამ რატომღაც არ აქვს ისეთი მაღალი შეფასება და მოდი ჩვენს გამომწერებს ვთხოვოთ, გადავიდნენ Google Maps-ზე და დავუწეროთ მაღალი შეფასება. აია. გავჭრი სპეციალურად, რომ შეგახედოთ შიგნიდან. ეს ერთი მხარე, ეს მეორე მხარე. აბა. ზუსტად საქართველოში რო ვიცით, ზუსტად ეს გემო აქვს. ჟარეულს რო არ ეწყინოს, ამასაც გავშინჯავ. შეხედეთ რა ამას გაფორმებაა. კიტრი პომიდორის სალათა ნიგუზით ბულგარეთში, აბა. ქართული ხელი ნამდვილად ეტყობა. დროა შევაფასო. დავიწყებ ხინკლით. პირველ რიგში უნდა ვთქვა ის, რომ ხფოს ხინკალმა გამაკვირვა ძალიან კარგი არის და თამამად შემიძლია დაუწერო 9.1 ქურა. სიმართლე გითხრათ, წარმოუდგენლად მაღალი შეფასება არის, არ ველოდი. რაც შეეხება შერეულ ხინკალს, აქაც ჩემის აზრით ოდნავ მეტი მწვანელი არის. ამიტომაც დავუწერ 8.4 ქულას. საკმაოდ დიდი განსხვავება არის, მაგრამ პირადად ჩემი გემოვნური თვისებებიდან გამომდინარე, ხფოს ხინკალს ბევრად მაღალი შეფასება. თუმცა ეს არის ინდივიდუალური. თქვენ შეიძლება შერეული მოგეწონოთ. რაც შეეხება წვნიანებს, პირდაპირ გეტყვით, რომ არის უგემრიელესი. სუფხაჭოს დავუწერ 8 ქულას. იმიტომ რომ ცოტათი ქართული არომატები აქვს და უпроსტოდ 8.2 ქულას დაუწერ იმის ხარჯზე რომ არაჩვეულებრივი ხორცი იყო. ანუ ხორცი ძალიან მომეწონა. არომატებიც ჰქონდა, უბრალოდ ცოტათი ქართულთან ახლოს მინდოდა რომ ყოფილიყო. ჩიხით მას უმაღლესი შეფასება 9 ქულას დაუწერ. მიუხედავად იმისა, რომ ნამდვილი ჩიხით მაკეთდება სოფლის დედალისაგან, მაინც ძალიან გემრიელი არის აქაური გაკეთებული ჩიხით. ეხლა რაც შეეხება ჩაჩუშულს. ჩაჩუშული მომეწონა, უბრალოდ
ცოტათი აყრდა მარილი, ჩემი გემოვნური თვისებებიდან გამომდინარე და აგიხსნით რატომ. ზოგადად საქართველოს გამოირჩევა მარილის მოხმარების კოეფიციენტით. მსოფლიოში ვართ მეორე ადგილზე, ამიტომაც მიჩვეული ვარ ზედმეტად მარილიან კერძებს. თუმცა სტანდარტული ევროპელისთვის ეს კერძი იქნება იდეალური, როგორც გემოვნური თვისებებით, ასევე მარილის ზომით. რაც შეეხება ნიგვზიანებს, ძალიან მომეწონა ბადრიჯანი ნიგვზით. უდაოდ ჩემი ერთ-ერთი ფავორიტი არის და ეკუთვნის 9.3 კულა. რაც შეეხება ბულგარულს, ცოტათი მეც მოველოდი და ამიტომაც დავუწერ 8.8 კულას. პური ძალიან მომეწონა, ეს არის აქ გამომწვარი, ქართული ასე თქვათ, ფესვების მქონე პური არის. პურს ცალკე შევაფასებ როგორც 9.5 კულა, იმიტომ რომ ბულგარეთში, სოფიაში რო ჭამ ახლად გამომწვარ პურს, ეს უკვე ძალიან ბევრი რამის მეტყველი არის. რაც შეეხება ხაჭაპურებს, აჭარული ხაჭაპური ოდნავ უკეთეს მოველოდი, თუმცა ნებისმიერი ევროპელი, რომელიც გასინჯავს ამას, იქნება უდაოდ აღფრთოვანებული, მაგრამ მე ვინაიდან ძალიან ბევრი აჭარული მაქვს ნაჭამი საქართველოში, დავუწერ შედარებით დაბალ კულას 7.9-ს. რაც შეეხება მეგრულ ხაჭაპურს, 8.1 კულას დავუწერ, ცალკე შესაფასებელი არის მწვადის ასორტი, რომელიც ძალიან იდეალურად არის შერჩეული ნაჭერი, ეს არის ნეკნის ნაჭერი და კახეთში ნეკნის მწვადი უყვათ ყველაზე მეტად. ქაბაბებსაც არაჩვეულებრივი გემო აქვს, მაგრამ ამ სამივე ასე თქვათ კერძს აკლია კახური ვაზის არომატი. აი ეს რაც შებოლოს გემოს აძლევს, ცოტათი ეგ აკლია, მაგრამ მე ვიწვება რომ სოფიაში სადმე გასიჭოთ ამაზე უკეთესი ქართული ასე თქვათ მწვადის ასორტი. ასევე ხაზი მინდა გაუსვა ქართულ სალატს, რომელიც არაჩვეულებრივად არის გაფორმებული და ძალიან სასიხარულოა რომ მოდერნიზაცია მოხდა ამ კერძის. გემო მომეწონა, ცოტათი აკლია ქართული ალბათ რეჰანი, ვისაც რეჰანით უყვარს, ვისაც არ უყვარს კიდე მისთვის იდეალური იქნება. ამ შემთხვევაში დავუწერ 8 კულას და საბოლოო ჯამში გეტყვით ერთ რამეს. რეკომენდაცია ამ დაწესებულებას, თუ მოხვდებით ბულგარეთში და მოგინდებათ ქართული სამზარეულო, აუცილებლად მოვზადით აქ. თქვენთან ვიყავი მე, ალექსანდრე, იგივე მშელი კაცი და შევხვდებით უკვე სხვა განაცემებში. და მეგობრებო, ის სანატრი მომენტი და ჟამი, როდესაც ჩვენ უნდა დავლიოთ ქართული ღვინო სოფიაში. მინდა თქვა იმ ქართულების სადერზე, რომლებიც საქართველოს წარმოაჩენენ სხვა ქვეყნის ასპარეზზე. მადლობა ამ დაწესებულებას, მადლობა რომ საქართველოს ესე ლამაზად, ესე იდეალურად გადმოიტანა სოფიაში და ვინც აქ ხართ და გენატრებათ ქართული სამზარეულო, მობზანდით, გირჩევთ რეკომენდაციას უწევ. აბა, თქვენ იცით.